კიდევაც ვნახავ ცას შექდეს, ცრემლი არავის დიოდეს. ქვეყნიდან ქოცი, ციდან კი ფულის დასტები ცვიოდეს. დაეტყოს განვითარება გრაბათის არე-მარესა, ტურისტი ეფიცხებოდეს რაჭის მზესა და მთვარესა. მთავრობა ატრიალებდეს ცრემლით ავსებულ თვალებსა, ცხვირიდან ძმარად ზდიოდეთ, რაც ჩემ ხალხს შეუჭამესა. მე ვაკონტროლებ ამჟამად შენს ყოფილ არე-მარესა. საშვილიშვილოდ ვიმტკიცებ ხალხს კი ვუკეტავ კარებსა. თუ გადაწყვეტ რომ უშველო ჩემგან დაჩაგრულ მხარესა, ბორტკილის დადებას იგრძნობ ხელების არე-მარესა. ბიძინა ვერ გამიბანძებ ჩემ საყვავებულ მხარესა, მე დავუბრუნებ სიცოცხლეს მომბაკუ და არე-მარესა. ერთ დღესაც მოგეპარები ცრემლს გაღვრევინებ მწარესა, ჩამოაფარეთ ფარდები ცაზე მზესა და მთვარესა. ამოდენა მდინარე რით ვერ გადმოიარე, ცურვა თუ არ იცოდი რას შეგვაგულიანე. სხვაგან სად ნახავთ ასეთ ერს, გამხმარი ყური შიოდეს, ამ დროს კი ერის მამისთვის ქვაფში არწივ იყიოდეს. ქარივით ჩამოუქროლე ხე-ტყიან არე-მარესა, ფასის ბირკები დავადე ცაზე მზესა და მთვარესა. აწმყოს არასდროს ვაფასებთ, რეკავთ წარსულის ზარებსა, ამ ყოფას მაშინ ინატლებთ, როცა გახდებით უარესად. ერი ტყუილით გაავსე, როგორც რიგი და წესია, ერთიც კი არ შეუსრულე სოფლელო ენა-ქლესია. თავიდან ისე მოვიდა, გეგონებოდა მესია, არადა 9 წლის მანძილზე ხალხს 10ჯერ შემოესია. ძალიან მალე გაგივა, ხალხის წვალების დღენია. უიმე, ისე გავყლიფე, ჯამს წვეთიც არ შერჩენია. მინდა რომ დიდხანს ვიცოცხლო, არაფერი არ მტკიოდეს. თქვენ დღე და ღამე შრომობდეთ, ფული კი ჩემსკენ ცვიოდეს. ისეთი პულტი მქონოდეს, ცის მართვა გამომდიოდეს. ხალხის ხმა თუ ჩემ აწუხებს, ცაზე არწივ იყიოდეს. მინდა რომ ჩემს ქვეყანაში აღარავის არ შიოდეს, რასაც მთავრობა დაგეგმავს, პირიქით გამოდიოდეს, ხალხის სითბოში ცხოვრობდეს, ხელისუფლებას სციოდეს, მელიას ქონდეს ქოჩორი, ბიძინას თმები ცვიოდეს. იაზონივით გაგაგდებ, ლეგენდა ისევ ახდება. ცხვარი? თუ გინდა წაიღე, საწმისი ჩვენთან დარჩება. ამოდენა მდინარე რით ვერ გადმოიარე, ხალხს აწირას უშველი ისე გამოგვიარე. ვეღარ დაჩაგრავ დღეიდან, ჩემი ქვეყანა ბრძენია. ოხ, ეს სტერეოტიპები, რა ცუდი მოსასმენია..